თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია. ისევ დიზაინერი. ყველაზე მეტად თმა მომწონს. გიჟდები ბასკიაზე, მხატვარ ჟან-მიშელ ბასკია. აი, ყველაზე მაგარი მხატვარია და ყველაზე მაგარი არტისტია ჩემთვის. ერთ-ერთი ფავორიტი და გუმირი ეგარჯა. ბავშვობაში თამაშობდი ფეხბურთს და აქტიურად თამაშობდი და ანუ რამე 2 წლის წინ მქონდა რაღაც ქალთა ფეხბურთის გუნდი. ანუ გუნდი, ხო, ნაკრები, ხო. ოღონდ მოყვარულის დონეზე ვიყავი და ეგ თამაშობდი და სხვა შორის, ანუ კარგი სკოლა მაგ გავლილი. აი სულ ქუჩაში, ბავშვობაში სულ ქუჩაში ვიყავი და სულ თამაშობდი რაღაცებს და ანუ დღემდე გამომყვა ეგ ცოდნა და გამოვიყენე კიდეს და ისა ვიღეთ სიგელი ავიღე და მოკლედ კარგი იყო. აა მინდოდა რომ გავხდარიყავი დიზაინერი. ჩემი ოცნება იყო ბავშვის. აო ვარ მიფიქრია პრინციპში მაგაზე. არ მიფიქრია მაგაზე. მე ძალიან მინდა რომ უცებ სწავლობდე, ვითვისებდე ენებს, აი უცებ. ისევ ჩემი საქმიანობა, ჰობი არ არის, მაგრამ ჩემი საქმიანობა. ანუ სხვა არაფერთან რომ ისე დაინტერესებდი. რას არ გავაკეთებ არზოს, ადამიანს არ მოუკლავ. ათენის არაფერს არ ვნანობ, იმიტომ რომ რაც ხდება, ესე იგი ეგრე უნდა მომხდარიყო. აი ერთ-ერთი რაც რა არის, რაღაცა, რაც არზოს არ ფიქრობ ხოლმე, იმიტომ რომ ყოველთვის წარსულს ბარდება და აზრი არ აქვს არაფერზე ფიქრს. ჯობია წარსულს მიეცეს დავიწყებას. აი სიტყვებს ვერაფერს ვერ გადმოცემ ხოლმე, მირჩევნია საქციელი და ემოციებით და უთქმელად გადმოცემ. თორე ესე სიტყვი ერთად რაღაც ისთქმა, ცოტა რთულია ჩემთვის. შეგვიძლია უთხრა ადამიანს ძალიან მიყვარხარ, ანუ ეს როცეონები ადამიანს ძალიან მიყვარხარ ხო, აი მეუნები შინაგანად, მაგრამ ანუ მეც ვერაფერს ვერ ვამბობ, იმიტომ რომ ჩემთვის უფრო მეტია, ან იმ სიტყვებზე მაღლა დგას თვითონ გრძნობა სიყვარული. ეს ყველაზე ბედნიერი ვიყავი პირველი კოლექცია როცა გავაკეთე და პირველი შენობა როცა მქონდა ივენთ ჰოლში. ეგ იყო ჩემთვის ყველაზე ბედნიერი წუთები ცხოვრებაში. ნუ მას შემდეგ კი მოყვა და მოყვა სხვადასხვა ჩვენებები ის, მაგრამ პირველი ეგ იყო, იმიტომ ბავშვები ნაბოცნებობდი რომ ყოფილიყავი, გამხდარიყავი დიზაინერი და გამეკეთებინა რაღაც ხაზი შემექვნა და ეს რომ მოხდა, არ ვიცი თან 16 წელს ვიყავი სტუდენტი როცა ვიყავი, მე მალევე დავამთავრე, მალევე მოხდა ჩემს ცხოვრებაში ყველაფერი და ანუ პირველი ეგ იყო და არ ვიცი ძალიან ემოციური დღემდე რომ ვიხსენებ, არ ვიცი ძალიან მაგარია. ანუ ბედნიერება და სიძრიე და სიყვარული. მინდა ყველა იყოს ბედნიერი. არ ვიცი ეს რამდენად კონტექსტში ჯდება ახლა ამაში, მაგრამ ჩემ მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოს. ჩემს პროფესიაში ყველაზე მომწონს, ყველაზე მეტად მომწონს ჩემი ყველაფერი, ჩემი შემოქმედება, ჩემი არტი. იმიტომ რომ ყველაფერში ჩემი ხასიათი ჩანს და მე ვარ ყველგან. ძალიან მიყვარს. ეგოისტი არ ვარ, არც ისეთი არ ვარ, მაგრამ ანუ ჩემ თავს რო ვხედავ და ჩემს ემოციებს რო გამოვხატავ ჩემს რაღაცებში, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მიხვდები რომ ეს მე ვარ. საუკეთესო რაც მაქვს, ვარ შრომის მოყვარე და ყოველთვის ბოლომდე ვაკეთებ ყველაფერს. იმიტომ რომ იმდენად მყავს ჩემი შემოქმედება, რომ წურავს საკუთარ თავს ესე რომ ვთქვა. Ну, ბოლომდე ვერ წურავ, მაგრამ მაინც ვცდილობ. განვიცდი ჩხუბს, კამათს, უთანხმოებებს, ძალიან განვიცდი ფიქრს. რისი არ მჯერა? მჯერა ბევრი რამის. მჯერა იმის, რომ არსებობ ნადა კარგი ადამიანები და კარგი მეგობრები. მე მაგის მჯერა ნამდვილად. მინდა გავიცნო აუ დიდი სიამოვნებით გავიცნობი ბასკიას, მაგრამ მკვდარია უკვე. ის ხატვარი წეღან რო ახსენე, მაგას გავიცნობი დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ერთადერთი პიროვნება, რომლის ყველაფერიც დიდ რაღაცას მაძლევს, ძალას და ემოციას. მოდი დავიწყოთ ესეც გაივლის. ჯერა რომ კარგად ვიქნებით. აი მაგალითად ახლა გამოფენა რომ მქონდა გერმანიასა და ბელგიაში, ჩემთვის ეგ იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ ველოდი ხალხისგან იმავე ემოციას, რა ემოციასაც აქ ქართველების გამღებულობ, იმიტომ რომ ანუ მეგონა იქ ევროპა და ყველაფერი მაგათვის ხელმისაწვდომია, არაფერი არ უკვირდა, როგორც კი გამოფინა ჩემი ნამუშევრები და მოვიდნენ და დაესწრნენ და დახეს, აი მხელა ის მივიღე მაგათგან, აი ყველა თან ნერვიულობდი ნეტა, მოეწონებათ არ მოეწონათ, უღაც მეგონა რომ ალბათ არ გაუკვირდებათ არაფერი მაგით, ყველაფერი უნდა ახავთ მათ, თუმცა ყველაფერი სხვანაირად ყოფილა და ეგ იყო ჩემთვის თავარი შეხვედრა, იმიტომ რომ გავცდი ფარგლებს და კონკრეტულად შეხვდი იმ პირებს, ვიზეც ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი რომ მათ ეს ჩემი რაღაცები მოეწონებოდა. კი არ მოეწონებოდა, არ ვიცი, აღფრთოვანებულები იყვნენ და გაგიჟდნენ ეს უხეშად რო ვთქვა.
ბოლოს ვიტირა ეს გერმანიაში მეგობრებთან ცხოვრობდი ერთით და იმათგან რომ წამოვიდი ბოლოს ეგ იყო. მინდა მათ დიდი მადლობა გადაუხადო მაგ ყველაფრისთვის, სითბოსთვის, იმ ყურადღებისთვის, აი მეგობრებმა ყველაფერი გამიკეთეს, რომ მე ყველაფერი მენახა იმ რაღაც პერიოდში, მოკლე დროში. და არ ვიცი, მაგათგან წამოსა ჩემთვის არ ვიცი, ძალიან რთული იყო და ძალიან გამიჭირდა და მინდა მოვიკითხო ყველა ძალიან მიყვარხართ მეგობრებო და მადლობა ყველას ორგანიზაციას, თვითონ ამ ორგანიზაციას, რომელმაც მომცა საშუალება, რომ ჩემი ნამუშევრები წარმოედგინა იქ და მადლობა თვითონ იქ ბელგიაში ცხოვრობ პირებს, რომლებიც გვერდში მედგენ ასევე და მოკლედ ყველას ვინც ესე გვერდში მედგა და ჯერ აქ მეგობრებს, იმიტომ რომ მაგათი დახმარებით მოხდი მე იქ, მოკლედ ყველას დიდი მადლობა და არ ვიცი, მიხარია რომ რჩებობენ კარგი ადამიანები ჩემს გარშემო. ოჯახი ჩემთვის ძალიან, ანუ ცოტა ისეთი, ანუ პაპსა სიტყვა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემთვის ჩემი ოჯახი პირველ ადგილას დგას. ალბათ როცა საყვარელი ადამიანი ცუდად ხდება, ეგ არის ყველაზე დიდი ტკივილი. აუ ტყუილი, იმიტომ რომ მიჭერს ხოლმე რაღაცა, თქვა და ანუ იშვიათად ვიტყვები ხოლმე, მაგრამ აი ელემენტო რაღაცას როცა ამბო, მაგიცით კი მცხვენია, იმიტომ რომ არ შეიძლება, ანუ ვერამოდის თავისუფლად ის რაღაცები ჩემი ორგანიზმიდან. ჩემი გულიდან. აუ, უკვე რა ვიცი, ყოველდღურად ისე მეცხლება შეხედულებები და გემოვნება, რომ არაფერს არ გამოურიცხავ საერთოდ. ანუ ეხა ამ გადმოსახედიდან ვფიქრობ, რომ ალბათ არაზოს არ ჩავიცვამ ესეთ იმას, როგორ ჭყიალა ჟღრიალა რაღაცებს, მაგრამ არ გამოურიცხავ, შეიძლება ხვალვე მომინდა, შეიძლება ეხა აქედან გავიდე და მაშინვე მომინდა იმ რაღაცის ჩაცმა. ანუ არაფერს არ გამოურიცხავ საერთოდ ამ ცხოვრებაში. კომპლექსი ალბათ მაქვს, კი. როცა ესე ვერ ვაცნობიერებ, რისი კომპლექსი შეიძლება მქონდეს. მაქვს, მექნება კი. ეხ გამორჩულე ვინმე არ ქონდეს რამე კომპლექსი. სულთან და მაქვს, აი ეს, აი ეს აქ მაქვს თან, აი ეს ძალიან მიყვარს. ასე მიყვარს ეს საათი. და კიდე რა. და ერთი საფულე. კომიქსებიანი საყვარელი და კიდე მეოთხესაც ვიტყვი. მოკლედ ჩამოვტლი ბევრს, ერთმა ყურებიანი საფულე, ძალიან საყვარელი ყურძღელი, მწვანე. არ ძალიან ბევრი ნივთია, რომელიც ძალიან მიყვარს და ყოველთვის რაღაცას მახსენებს და კარგ ადამიანებს. აუ, ლოგინდან ადგომ არ მინდა ხოლმე. ჩემთვის დილა იწება, არ ვიცი, ხან 12-ზე, ხან 1-ზე, ხან 2-ზე, ანუ ხო. ანუ ეგ რო ზოგჯერ კი არ და როცა მუშაობ გვიანობამდე მუშაობ, მირჩევნია გვიანობამდე ვიმუშაო, ვიდრე დილით 10-ზე ავდგე, იმიტომ რომ ძალიან მიჭერს მე ადრე ადგომა და მე მობილიზება, ასე რომ ჯობია, ანუ ღამე უფრო მოტივირებულია, უფრო მეტი ძალა მაქვს, უფრო გონება უფრო სხვანაირად მუშაობს და დილა უთენია კი და გადაცემებში არ მიყვარს ხოლმე დილიწასო, დილით ადგომა საშინელად არ მიყვარს. სიკვდილის ტოლფასია. მოგონება ბავშვები და აი სუპერგურს რო თამაშობ და სუ ქუჩაში რო ვიხავი და რაღაც აქტიური ჰიპერაქტიული ბავშვი ვიყავი. არ ვიცი, ჩემთვის ალბათ კარგი, ანუ ალბათ კი არა, ძალიან კარგი იყო ეგ პერიოდი, მანდ რო გავატე 90-იანი წლების ბავშვი ვარ მეც. დეპრესია? კი, მქონია. ანუ ვიცით რა არის, ანუ ესე კონკრეტულად დეპრესიას არ ვარქმევ ხოლმე, ანუ ცუდად როცა ვარ იმ მდგომარეობა, დეპრესიას არ ვარქმევ. აი თუნდაც ახლა ამერიკაში რომ მივიდიოდი, ყველაფერი მზადრო ქონდა და ვიზა რო არ მოგცეს, ეს იყო ჩემთვის, არ ვიცი, გამანადგურებელი ფაქტი, იმიტომ რომ ამდენი თვე ემზადები ამდენ შრომას და ყველაფერს ხარჯავდი, უფრო ბრახტა უარზეონები, ერთ ძალიან გულდასაწყვეტია და აი მაგან ჩამოვდი, იმიტომ ორიენტირებული ხარ, რომ იცი რომ წახვალ, იმიტომ რომ ისეთი მოწმე გაქვს, ისეთ საბო რაღაცა ისეთ რა ისეთ ლეველზე გადიხარო. არ ვიცი, ეგ იყო ჩემი საიზუსტად აი ეს პერიოდია. მაგრამ დღეს კარგად ვარ. დღეს რა ვიცი, დილიდან დღეს და გუშინა ცოტა აი ხან ჩავარდნები მაქვს, ხან კარგად ვარ, ხან ცუდად ვარ. არ მინდა არასდროს დავიწყო ჩემი შემოქმედება. არ მინდა. და რატომღაც ანუ მეშინია, იმედია არასდროს არ მოხდება ეგ, მაგრამ შეიძლება მოხდეს, კი არც გამოვიწყავ. ხარ ჰიპერაქტიული ვარ, ხან ძალიან კარგად ვარ, ხან უცებ რაღაცა შემეცობა, როცა რაღაც არ გამოდის, ან როცა შემ რაღაცას ვქმნი და რაღაცა ფერი არ მოწოს, ან ფორმა არ მოწოს, ან არ მივდივარ, არ ვქმნი, ვერ მივდივარ იქამდე, საბოლოო შედეგამდე, არ ვიცი, ბარ ესე ცუთხესიაზე რაღაც კარგს რა პეტყვი, რაღაც ვერ პასუხობ, მოკლედ ან ჩავარდნები მაქვს ხოლმე მაგ დროს. ხო ვარ, სუბუქი ძალიან მიყვარს გართობა, ვარ ერთგული მეგობარი, კიდე როგორი ვარ. კარგი ვარ. იდეალური ვარ. იდეალური გოგო ვარ. ჩვევა, ანუ როგორც კი ვდგები ლოგინ, ანუ ეს პერიოდი, რაც ახლა ამერიკაზე ვიყავ გადართული, სხვანაირად იწყებოდა ჩემი დღე, მაგრამ მანამდე, ანუ როგორც კი ვიღვიძებ, ეგრევე მუშაობით იწყება ჩემი დღე. აი, არ შემიძლია მაგის გარეშე. ეხლა ცოტა მოვარდი კალაპოტიდან, ანუ ამ რაღაცის გავა, მაგრამ ისევე ჩავიძებდი და ისევე იმავე რითმით განვაგრძობ
ცხოვრებას. შემდი ამბობე, როგორი საყვარელი გოგოაო. ვერ ვიტან ტყუილს არ მიყვარს. ანუ ვის უყვარს საერთოდ ტყუილი, მაგრამ ანუ ისეთი რაღაცა მირჩევნია, რაღაცა ცუდი თუ არის, მაჩემ მოხვდი და მითხრა, რომ აი სმაკუნა ესე და ესეა, ვიდრე რაღაც ლამაზად გამიფორმა მირჩევნია უხეში ტყუილი. ალბათ არ მივატოვებ ჩემს შემოქმედებას, ალბათ. იმიტომ რომ იმდენად მიყვარს, რომ ნამდვილად ვერ გავცვლი რაღაც ფულში. კაცოც რომ დაუბადებულიყავი, ბევრ ამას გავაკეთებდი. ანუ რაღაცანო ყოველთვის ვარ დაინტერესებული, იქ რაღაც პრუბები როგორ გაყავთ, იქ მანქანა როგორ კეთდება, რაღაცა შესაძლებლობები არ მაქვს შესაბამისი. და ალბათ ბევრ ამას გავაკეთებდი. ა წინა ცხოვრებაში ალბათ მაიმუნი. გავსწრებიან თუ გაიგებენ რომ ვარ აბა დეპრესიაში. ვაფასებ სიმართლეს. სხვებისგან განსხვავდები, ალბათ ჩაცმის სტილით არა, თუ შეიძლება კი, შეიძლება ესეც ითქვას. ხასიათით, ალბათ უფრო ეს ვარ, ანუ გამგებიანი. იმიტომ რომ ყველას გაგება შეიძლება საერთოდ. თუ მოვინდომებ, რა თქმა უნდა. შეგვიძლია ყველას გაგება და ყველაფრის. მანამ სანამ თმას არ დავიყენებ. დროის მანქანა რომ მქონდეს, ალბათ 60-იან წლების ამერიკაში მოხვდებოდი. იმიტომ რომ მომწონს, ანუ მაშინ მოხდა აღორძინების ხანა ალბათ კულტურაში და მაგითო, ანუ მაშინ იქნებოდა ყველაფერი. და ზუსტად მაგ დროს მინდა რომ კი და მინდოდა რომ მაგ დროს ვეცხოვრა. ჩემთვის წარმატება დაიწყო პირველივე ჩვენებიდან. აი წეღანაც ვახსენე, იქ რომ ივენთალში რომ ქონდა პირველივე კორეისა დიპლომის დაცვის ჩვენება, აი მაქედან დაიწყო ჩემთვის ყველაფერი. საინტერესო, კრეატიული, კარგი გოგონა სმაკუნა.